რუსტავში გამწვანების მორიგი აქცია გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლება ქალაქის მაცხოვრებლებთან ერთად მიიღეს. ღონისძიების ფარგლებში კულტურისა და დასვენების პარკში სხვადასხვა სახეობის ხის 400 ენერგი დაირგო. თემის დეტალებს ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Გამწვანების მასშტაბურ აქციაში, რომელიც ქვემო ქართლის გუბერნიისა და რუსტავის მერიის ორგანიზებით მოეწყო, შვილებთან ერთად მონაწილეობა მიიღო პარლამენტის ვიცესპიკერმა და რუსტავის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზუია ძიძიგურმა. Კულტურისა და დასვენების პარკში ნერგები ქვემო ქართლის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა რამილ ისმაილოვმა და ქალაქის მერმა დავით ჯიქიამ დარგეს. Ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ყურადღება ქალაქის რეკრეაციული ზონის განვითარებასა და პროცესში მოსახლეობის აქტიური მონაწილეობის მნიშვნელობაზე გაამახვილეს. პირველი ხეები დარგეს თავისი გიორგიმ და დემნამ. ხე არ ქონდათ დარგული და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმეა. მე მინდა ყველა ოჯახს მოუწოდო, რომ ვის შვილსაც ნერგი არა აქვს დარგული, ან ვისაც თვითონ არა აქვს დასრულ ადამიანს ნერგი დარგული, დარგოს, შეასრულოს პატრიარქის კურთხევა, შეასრულოს, ასე ვთქვათ, თავისი მოქალაქეობრივი და მამულიშვილური ვალი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით რუსტავში, რომელსაც ძალიან ჭირდება ჟანგბადი უფრო მეტი, ვიდრე აქვს. ჩვენ ყოველ შაბათ-კვირას გავაგრძელებთ აღნიშნულ აქციებს. Ნერგებთან დაკავშირებით პრობლემა არა გვაქვს, იმიტომ ვიცით, რომ ეს გამწვანების აქცია პრემიერ-მინისტრი უდგას სათავეში, ასევე საპატრიარქოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით დაიწყო ამ აქციების დაგეგმა და განხორციელება. გამწვანება ზოგადად დაანონსებული ქონდა ჩვენ წინასაარჩევნო ერთ-ერთი პრიორიტეტი საკითხი იქნებოდა, არა მარტო რუსტავში, საქართველოს მასშტაბით. მე როგორც ვიცი, დღეს თბილისშიც და არის გამწვანების აქცია. კარგი ის არის, რომ თითოეულ ადამიანს თავის დარგულ ხეს მერე მოუფრთხილდება და გაცილებით მეტი ეფექტიანობა იქნება, რომ ზოგადად ხემ გაიხაროთ, ჩვენც მაქსიმალურად მუნიციპალიტეტი მხარს დაუჭერ, დაეხმარებით. ტყის და მინდვრის ნეკერჩხლის, თრიმლისა და საპნის ხის ჯიშის ნერგების დარგვის პროცესში მონაწილეობა მიიღეს ქალაქის საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებმა და ადგილობრივმა მოსახლეობამ. ხე ჟანგბადის წყარო, ადამიანის სიცოცხლის წყარო, ასე რომ აუცილებელია მეთქმეს რუსთავისთვის. ნახევრად უდაბნოს ტერიტორიაა და ყოველმა რუსთავმა უნდა იზრუნოს, რომ გამწვანოს საქაურობა. გამწვანების მასშტაბური აქციის დასრულების შემდეგ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა კულტურისა და დასვენების პარკში რეაბილიტაციის შედეგად განახლებული ტერიტორია დაათვალიერეს.